მოგესალმებით უყურებლოს, ჩემო კარგებო, ეს არის თემურ გვარაძე, ეს კი ჩემი შემდეგი let's play, რომელსაც დღეს ვითამაშებთ კუნგურში, ტუნდურში, what the fuck. ვითამაშებთ კუნგურში, იმით რა ქვია, ტიტანის სტრაიკერი, ვაფშე დამავიწყდა ყველაფერი, მოკლედ სახელები ამებნა და რაღაცა. მაგრამ დღეს ძალიან ბევრი სიახლე გვაქვს, ძალიან ბევრი რაღაცაზე გვაქვს ასე თუ ისე სალაპარაკო. ჩემი აზრით, რა ვიცი, ნახოთ, დავიწყოთ ლაპარაკი და ნახოთ რამდენად ბევრი არის და რამდენად არაბევრი არის რა. მოკლედ, როგორც ხედავთ, მიყენია Master Parkour 2017 წლის ფერი. ალბათ ყველას გაგიგვირდათ თემო საიდან და როგორ. მეც ძალიან გამიგვირდა სიმართლე გითხრათ, რამე თუ ძალიან საინტერესო კი არა, ძალიან გასაკვირი რაღაცა იყო ის, რომ ეს ფერი მაინც მოგწეს. არ ვიცი როგორ და რა მოხდა, მაგრამ მე მგონი ესეთი რაღაცა იყო, რომ live show-ზე, ну, დაიწყო ჩოლებრივად live show და დასაწყისისკენ რომ მივიდა ლაივი, მერე უკვე იქ რაღაცები მოხდა იმასთან დაკავშირებით, რომ შეთანხმდნენ ალბათ, რომ მეტს უნდა ქონოდა მოგების შანსი და მე მგონი თავიდან გადაავლეს თვალი ამ ყველაფერს, ანუ ვიდეოებს და ასე თუ ისე დაგვიფასეს ნაწვალები და ნაშრომი, რაც ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ რაც შეეხება ჩემი Master Parkour-ის ვიდეოს, სარისკო ვიდეო იყო, მინდა ვთქვა, იმ ხრივ, რომ მუსიკა იყო ძალიან ისეთი ბრუტალი და რაღაცა, მაგრამ მე საერთოდ ჩელენჯი მოუწყვა, ასე ვთქვა, ჩემ თავს იმ თვალსაზრისით, რომ ნუ მეთქი, კაი, ჯანდაბას, თუ მუსიკის გამო დამჩაგრავენ მეთქი, მეცოდინება მაინც, რომ თავარი ფოკუსი მარტო პარკურზე არ არის მეთქი და თურმე მუსიკასაც აქვს მნიშვნელობა. ასე რომ ესეთი წილიწილი ტრალივარილი დაბსტეპები და ტრაპი არ დავადე და დავადე ის, რაც მართლა მევასება მე მუსიკის თვალსაზრისით რა. ზოგიერთის ყურისთვის ძალიან რთულია სატანი არის ამ ტიპის მუსიკა და რაღაცა. მაგრამ მინდოდა გამეგო ნამდვილად, რომ მუსიკა წამაგებინებდა თუ არა Master Parkour-ის ჩემპიონატს. მაგრამ არა. როგორც ჩანს არ წავაგეთ მაინც და რა ვიცი, მოვიგეთ, მესამე წელი არის უკვე Master Parkour-ის ამ ჩემპიონატს ვიგებ თუ რაღაცა და ალბათ ეხა იტყვი ზოგიერთი, რომ ნუ ფინალში ვერ მოხვდიდე და როგორ მოიგე, ეგ რა მოგება არის და რაღაცა. ჩემთვის მოგება არის ის, რომ მოვიგო ფერი, იმიტომ რომ ფინალის პრიზები არის 0, არაფერი ისეთი ფინალის პრიზები არ არის. მე კრისტალებში არასდროს არ მიჭირს, არსე რომ ისა რა ქვია, რაღაცა მოდულების ყიდვა და გოლდის ყიდვა და ასე შემდეგ, მე არასდროს არ გამიჭირდება. ჩემთვის მთავარი არის ფერი და მარტო ამას აქვს ჩემთვის მნიშვნელობა. დანარჩენი სრულად არ მაინტერესებს, ასე რომ ის, რომ ფერი დარჩა გარაში, ეს ჩემთვის მოგების თოლფასი არის. ასევე მინდა გავამახვილო ყურადღება ჩემ ხმაზე და ცოტა განსხვავებულ ხარისხზე, ვიდეოსიც და ხმისაც. ნუ ვიდეოს ამჯერად ვიღებ OBS-ით და არა Shadowplay-ით, როგორც ყოველთვის ვაკეთებდი ხოლმე. რაც შეეხება ხმას, ჩემი ისა რა ქვია, ჰედსეტი გავტეხე, სუმთლიანად დავშალე, რეიჯი მქონდა ძალიან სერიოზული, რომელიღაცა თამაშზე არ მახსოვს და მოკლედ გავტეხე და შევიძინე ახალი. საინტერესო ფაქტი არის ის, რომ შევიძინე ზუსტად იგივე ჰედსეტი, რაც მქონდა, ანუ Razer Kraken 7.1, მაგრამ იცით, რომ Razer Kraken 7.1-ის მეორე ვერსიაც არის გამოსული, რომელიც უფრო ახალი ვერსია არის. სხვაობა მხოლოდ და მხოლოდ ვიზუალში ის არის, რომ ამას რკინის корпуსი აქვს, იმას კიდე პლასმასის ჰქონდა, რაც მე ადრე მქონდა. და ჩემ კარგებო, ესე იგი, ვიყიდე ეს ისა რა ქვია, ეს რა ქვია, ჰედსეტი ზუსტად იგივე, რაც მქონდა, მაგრამ გამოგზავნის დროს შეეშალათ და გამომიგზავნეს ძველის ფასად ახალი, რომელიც ძალიან, ანუ მაგარი თემა გამოვიდა, იმიტომ რომ მაგარ მოგებაში წავედი რა. ძველი ასე თუ ისე იაფიღირდა ძალიან და ახალი ძვირიღირდა ძალიან. მაგრამ იმ ძველის ფასად მივიღე ახალი ჰედსეტი, ახალი ისა რა ქვია, სერია თუ რავი გამოშვება და ძალიან მიხარია, ასე რომ ჯერჯერობით მარტო გასახარი ამბები არის და ასე შემდეგ. ძირითადად ალბათ Master Parkour-ის გარშემო ვიტრიალებთ. ასევე მინდა შევეხო იმ ფაქტს, რითი ვთამაშობ დღეს, ეს არის, ნუ როგორც ეხლა თქვი, ტიტანის სტრაიკერი და რატომ ტიტანის სტრაიკერი და რატომ ვიკინგის სტრაიკერი არა მაგალითად? იმიტომ რომ ამ ბოლო დროს გადასული ვარ ძირითადად World of Tanks-ზე, იქ ვთამაშობ, ვეცნობი თამაშს, ვცდილობ რომ ვისწავლო, მე და ვალერი იქავართ ჩასულები ძირითადად და იქაურმა თამაშმა მიმაჩვია ცოტა მძიმე корпуსზე თამაშს, ასე თუ ისე რა,
რა ვიცი, როგორ გაგიხსნათ, არ ვიცი, მაგრამ როდესაც ტანკი ონლაინში შემოდივარ, World of Tanks-ის მერე, ყოველთვის მინდება რაიმე მძიმე კორპუსით თამაშიდან ნაგიბი. ნახოთ დღეს რა როგორ იქნება და როგორ მოვიგებთ ამ თორს. რეზისტი გვეყენიან რა თქმა უნდა ყოველთვის, როგორც ყოველთვის, რელსასგან, რიკოშეტისგან და კრომისგან, ანუ კლეი 50%-იანი სამი იარაღისგან და რა ვიცი რა, ნაგიბაა პაცანი, go go, რა ვიცი, იმედია დღეს let's play-ში გოლდიც იქნება, ვაფშე გასწორებ და და რა ვიცი, ძალიან ისეთი საგიჟეთი კვირა მქონდა სამსახურის თვალსაზრისით, მინდოდა ვილოგი გადამეღო ამ ყველაფერთან, მასტერ პარკურთან დაკავშირებით და რაღაცა, მაგრამ გადავწყვიტე რომ მაინც ვიდეოს თვალსაზრისით, ანუ ვიდეოთი შემოვიფარგლოთ რა და let's play-ით ასე თქვათ. Так, Strikeri ძალიან კარგი არის, ძირთად როგორც ჩანს ამი არაღისგან რეზისტები არ არის, თუმცა კი ჩემი აზრით რა, ანუ ძველ დროს, როდესაც პირველად გამოვიდა Strikeri, სადღაც გამოსვლიდან 1-2 თვეში დაახლოებით, უფრო მეტი იყო ამი არაღისგან რეზისტი ვიდრე დღესდღეობით რა. ალბათ ძირითადად, ну, არც მაგრომისგან არ არის ხოლმე რეზისტი, ალბათ იმის ბრალი არის, რომ ხალხი მაინც არჩევს დაცვას ძველი იარაღებისგან, როგორც არის გრომი, რელსა, რიკოშეტი, სმოკი, მაგალითად ჯიგა, ფრიზი და ესეთები რა. მაგრამ ამ ახალი იარაღებისგან დიდი და სერიოზული რეზისტი არაფერი ისეთი არ არის. და აქ მაგნუმი ეს გიფსში ჩასმული ჰედი იმენაცილებს რომ მომკლას. დამეხმარა ჩემიანი საკაიფოთ. არა და სიმართლე გითხრათ, წესით მაგნუმისგან და Strikerisგან უფრო უნდა იყოს რეზისტი, იმიტომ რომ იმის გამო რომ ტურში რეზისტები არ არის, უფრო მეტი არის ეს იარაღები. ასე რომ არ ვიცი ხალხი ამას რატო არაკეთებს, ну, რატო არ ყიდულობს რეზისტებს, მაგრამ სხვას რა უთხრა, მეც არა მაქვს რეზისტი მაგნუმისგან, მარტო Strikerisგან მაქვს ხოლმე რეზისტი, რომელსაც იშვიათად ვიყენებ იმ შემთხვევაში, თუ ძალიან შემაწუხეს მოწინააღმდეგემა თავისი ბეჩავი იარაღებით და ასე შემდეგ. აგერ მოდის ერთი მოკლათ. აი რეზისტი რო ქონდა და სულ ცოტა რეზისტი რო ქონდა 5-10% შეიძლება და ვერ მომეკლა. აჰა, ამას გავარტყეთ სერიოზული და სპლეშით მოკალით. მეორე ქილი ვიგებთ, უკვე 3-0 არის ანგარიში ვიგებთ. ძალიან მაინტერესებს საერთო ჯამში როგორი გამოვა OBS-ით გადაღებული ხარისხი ვიდეოსი. და ასევე რა თქმა უნდა თქვენ შეგიძლიათ თამაში მომეხმაროთ და მითხრათ რა, როგორი იყო ბოლო ვიდეო ხარისხის მიხედვით და როგორი არის ეს ვიდეო ხარისხის მიხედვით. ხარისხში გულისხმობ ვიდეოს ხარისხსაც და ხმის ხარისხსაც, იმიტომ რომ მე რაღაც ხარისხის განსხვავებას ხმაში, ანუ ცვლილებაში გრძნობ და იმედია თქვენც იგრძნობთ და გამიხარდება, თუ ეს ყველაფერი უფრო კაი ხარისხში იქნება და ასე შემდეგ. კიდევ ერთი გასახარი ამბავი გვაქვს, ეს უფრო ალბათ იმ ხალხისთვის, ვისაც ჩემი კომპიუტერის აწყობის დასრულების ნახვა უნდა. ნოემბერში საერთოდ ხელფასის, ანუ როგორ თემა არის, იცით, აქ ნორვეგიაში სამსახურში რომ მუშაობ და რაღაცა ხელფასი რომ მოდის, ჩემი ხელფასის 33%-ს უხდი მთავრობას. ყოველთვის ეგრე არის, არ გადაუხდი და დაგერხევა. და ამ თვეში ნოემბერში იმის გამო რომ ახალი წლები მოდის და რაღაცა 33%-ის მაგივრად იხლის სადღაც 16-17%-ს, ანუ თითქმის განახევრებულ პროცენტს რა. რაც იმის საშუალებას მომცემს, რომ ცოტა უფრო მეტად დავიხარჯო იმ რაღაცებზე, რაც მინდა რა, ანუ რაშიც მინდა უფრო მეტად დავხარჯავ, ანუ 15%-ს დავხარჯავ სავარაუდოდ, ანუ ვიდეო კარტაში ან რაღაცა, ხო? და აქედან გამომდინარე, რომ ნოემბერში ესეთი რაღაცა მაქვს ხელფასის პონჩი, არის შანსი იმისა, რომ походу ვთხარო ამ კომპიუტერს 1080 GTX-ი რა. TI რა თქმა უნდა. თუ მომეცა საშუალება, ნახოთ როგორ იქნება ეკონომიურად. და აქედანვე მინდა შევეხო იმ თემას, რომ ვიდეო არ დადებულა იმისი კომპიუტერის გაკეთების და ეს ყველაფერი იმიტომ მოხდა, რომ როდესაც ვიდეოს, ანუ უბრალოდ როდესაც კომპიუტერს ვაკეთებდი და ვიდეოს ვიღებდი, ძალიან არასაინტერესო მომენტები გადავიღე ასე თუ ისე იმისი, რა ქვია, აწყობის და მეთქი ამის დადებას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ სადღაც შუიდან დაიწყე გადაღება, ნახევრად უკვე გაწყობილი იყო კომპიუტერი, მე რეკ მაზერის აწყობაც წესივრად არ გადამიღია, იმიტომ რომ ძირთადად აწყობაზე მქონდა ფოკუსი და არა ვიდეოზე და შესაბამისად ვიდეო ძალიან მოკლე და არასაინტერესო გამოდგა, როდესაც ედიტზე შევაგდე რა. ასე რომ მთლიან სეტაპს გადავიღებ ალბათ მაშინ, როდესაც უკვე ვიყიდი მთლიანად ამ ყველაფერს, რაცაც ვიდეო კარტაც კარგი გვექნება, მაზერი ნორმალური გვაქვს და შეიძლება დენის წყარო დავამატოთ კიდევ ცოტა სხვანაირი და ცოტა უფრო ძლიერი. რამე თუ 850 ვატიანი დენის წყარო მაქვს, სულ რაღაც
და თან კიდე ბრონზა ვერსია არის და არ ამგონია რომ საკმარისი იყოს ამ ყველაფრისთვის. აქ ფერს ვერაფერს ვერ ვაკეთებთ და შემთხვევით გოლდი ჩამოვაგდე ტურში. ნუ უნდა გადავცვალო ეს კნოპკა აუცილებლად. მინაზე მინა მინდა და დამედო იქა და უცხოდ გოლდი ჩამოვაგდე შემთხვევით. არა პრობლემა, ჩემკარგებო. Так. ნახოთ ვიპოვითნე და გოლს ვაფშე სად არის. აქედან რელსას პამავს ბაზას. მე მგონი იქ არის გოლდი? არა, იქ არ არის გოლდი. აშკარად არ არის იქ გოლდი. არც ხიძე არ არის. ალბათ ჩვენს ბაზაში სადღაც. ჩვენი ბაზის მიმართულებით უფრო. ნუ საწავიდა გოლდი. აა, უსატყოფილა აქვეყოფი. აგე ეს რელს აიღებს. მიულოცოთ გოლდის აღება. ჩემი ჩამოგდებული გოლდის. GG. Let's play. She. ვა! ნუ, და დროშაც დაბრუნდა. ცოტა ყურადღება გაეფანტათ ჩემიანებს. როგორც ჩანს ამ იმასე რა ქვია. მაქვს ასევე ოვერდრაივი განსაზღვრული, მაგრამ ვინახავ საინტერესო მომენტისთვის იქნებ ჩემიანებმა დროშა წამოიღონ და სამე შუაგზაში მივახმარო საკაიფოდ. აქ იზი და. აჰ, არადა გავარტყი ტყუია და არ ჩაითვალათო. ყოველთვის ესე აკეთებს, როდესაც კლავენ და მივხედავთ იმისა რომ ტყუია გასროლილი გაქვს, მაინც არ ითვლება დემიჯი. ტეხავს. ძალიან ტეხავს. რა ვიცი, ეხა ბალანსის თვალსაზრისით რამდენად კარგი არის და რამდენად ცუდი, მაგას ვერ ხვდები, მაგრამ ნუ ჩემი გადმოსახედიდან ეხლა ამ შემთხვევაში რომ ეს ძალიან ცუდი არის, მაგი ფაქტია. დავაყაროთ. მეორე დროშა დაგვიდეს. ძალიან მაგრატაშერობენ. მოცინა აღდეგები, ასე რომ ცოტა უფრო მეტი ყურადღება. რამის მე მგონი კამბექი არის. და შეიძლება კიდეც გამოვიდეს კამბექი, იმიტომ რომ ესენ ძირთად ეხა უკვე დევში დგანან. ყოველ შემთხვევაში რამდენიმე ტანკი და ასევე რამდენიმე ტანკი დადის ატაკაზე. ხა ეს რელსა ბევრს ვერაფერს ვერ აკეთებს, მაგრამ იმის გამო რომ ამას იზი დახავს ძალიან ბევრს აკეთებს საერთო ჯამში. так ის ფენიქსი არის თუ მომბოჩვენი? მე მგონი ფენიქსი არის. კი, არა, ფენიქსი კი არა და ამ შეიძლება ფენიქსია. დედა და არ მაინტერესებს სიმართლე გითხრათ. ჩემი აზრით რო ფენიქსი არის, არ ვიცი, ეხა შავი ტექსტურა ვერ დავინახე როგორი ქონდა, მაგითი მაინც მივხვდებოდი. ჩვენი დროშა გააქვთ ისევ. არა, გააგდებინეს, კაი. მე შეიძლება დევში გადავიდე და დევში ვითამაშო ძირითადად. ეხლა უკვე დროა, მე მგონი. ოპა, მაგა ორნეტი შევიდა. გააგდებინეს, კაი, მოდი ჩვენ დევში დავდგეთ. ეცადოთ აქიდან რაიმე გავაკეთოთ, ჩვენგან რეზისტი ამათ არ აქვს. ასე რომ ძალიანაც არ უნდა გაგვიჭirdეს, იქიდან შაფტი მიყურებს. ჩემს ჩახსნას შეეძლება. შეეძლება უბრალოდ რა შეეძლება. შეუძლია უბრალოდ ჩემი ჩახსნა, მაგრამ ვერ მოასწრო. იქიდან კაი დემიჯი მოვიდა ყველაზე. იქიდან გავაგდებინეთ. ყურადღების მიქცევის თემა არ გვინდა. так, ამას იზიდას ჩაურთეთ. ვერცნობ ამ ამას არ არის მე. არა, კაცო, არ არის ფენიქსი ნამდვილად. არანაირად ძალიან გავს მართალია ეს ფერი. არ ვიცი ეს დონატის ფერები რატო გავს ასე თუ ისე მასტერ პარკურის ფერებს, აი მაგალითად ეს ერთ-ერთი დონატის ფერი იყო. და დავამთავრეთ პირველი ნახევარი. მოდი გადავიდეთ შემდეგ ნახევარში და იგავაგზელოთ ლაპარაკი დონატზე. მოკლედ გადმოვინაცვლეთ შემოკარგება შემდეგ ტურში და ეს იქნება Skylarki. ნახოთ რა როგორ წავა. და იმას ვამბობდი რომ ეს დონატის ფერები ძალიან გავს ზოგიერთი პარკურის ფერებს, რაც ძალიან სამწუხარო არის ასე თუ ისე. სახელები ამ დონატის ფერებისა არ მახსოვს, მაგრამ ერთს ფენიქსი ქვია, როგორც თუ სწორად მახსოვს. ფენიქსი კი არა, ნუ რა ქვია, არ მახსოვს, მაგრამ გავს ფენიქს უბრალოდ. ხო ხედავ, მოკლედ არ მახსოვს რა, ფაკ. და სამწუხარო არის იმ თვალსაზრისით, რომ ხალხი ახლა მაგალითად ეს ფენიქსის სასტავი, ხო, იწვალეს იმისათვის, რომ ეგეთ ფერი მიეღოთ და რაღაცა. და მე უცბად გამოდის რაღაცა დონატის ფერი, რომელსაც პროსტა ხალხი ყიდულობს და ძალიან გავს იმ ფერს, რომლისთვისაც შენ იწვალე და რა ვიცი, ტვინი იბურღე რომ მიგეღო და რაღაცა. ძალიან საწყენი არის ესეთი რაღაცა. აი მაგალითად მე ძალიან გამიტყდება ახლა რომ გამოვიდეს რაღაცა ისეთი ფერი, რომელიც ემგვანება რაღაც მასტერ პარკურ 2015, 2016, არ ვიცი 2017. ხო, აი ძალიან საწყენი იქნება, იმიტომ რომ მე იმისთვის ვიწვალე, ვიღაცამ კიდე, ნუ იწვალა ფულის თვალსაზრისით, მაგრამ სად ჩოლებრივად რო იწვალებ და სად ფულით რო იწვალებ. კიდე ანუ გოლდი არის ტურში. ოკეი, ოკეი. ეს ვაფშე მაგარი როჟა. სად არის გოლდი?
იქით არ ჩანს, აქეთ გამოვიხედოთ. აგერ ყოფილა, დავინახე. მოდის კიდევაც. ჰიო. სმოკი მიჯლაგუნებს. ხა ეს გავათრიოთ. ოპ. სორი. იზიზე ავიღეთ. ანგარიში 1-0 ჩვენ სასარგებლოთ, რა, ჩვენ ვერ დასაწყისია რა. ხა, let's play show გოლს აიღებ, მაგას რაჯობიათო. თან ტიტანის გოლდი, ტიტანით გოლდი სახება არც თუ ისე რთული არის, იმიტომ რომ ძალიან იზიზე შეგიძლია მიაწვე გაათრიო როშები. და რა ვიცი, საერთო ჯამში კაი რაღაცა გამოდის რა. დაკ წავედით ატაკაზე. ნახოთ სად რა როგორ მოხდება. 1-0 ჩვენთვის. კაი დაწოყავთ. აუ, ჩემმა სტრაიკერმა ყველაზე გადაიტანა. ყურადღება ამის გარდა. მაინც ამას მოხდა. ის მაინც ვერ მოვკალი, იმენა. ფარველი ანგელოზი მარჯვენა მხარზე აზეს და ხელებს უტყაპუნებს, რასაც ქვია, იმენა. ძალიან ლაკი არის, რომ ეხა ეგ გადამირჩა მე. ჰო, კაი სპლეშ დემიჯი გამოვიდოდა. მოასწარით. ცოტათი მაინც. ა? ისე 1-0 არის, ატაკა იმენა არ გამოგვივიდა, იმიტომ რომ მამოძი ძალიან დიდი დრო დავხარჯეთ ეხა იქა. ამიქ რამდენიმე ჰორნეტი იყო ახლო ბრძოლის იარაღით, ეს ბრონ დაუტოვოთ, ჩვენ გვაქვს ბრონი არ გჭირდება, ესროლოთ. აი რეზისტი რო არ გიყენია რას ნიშნავს. აი გადავიდეთ ზევიდან. იმიტომ რომ ასე თუ ისე მოვასწრებთ ნელა ვინმეს დამიზნებას, ვინმეს წაყვანას, წესით, თუ ვინმე გამოჩნდა საერთოდ, არავით. ოკეი. ოკეი. კიდან მეორე. სმოკი მიჯლაგუნებს იმენა. ერთადერთი იარაღი არის შაფტის მერე ალბათ, რომელიც ძალიან ნერვებს მიშლის, როდესაც კლეი მიყენია ფერი, იმიტომ რომ ძირითადად მე ამ ფერი ამ რეზისტით თამაშობ ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან კაი რეზისტი არის რა. საერთო ჯამში ყველაზე პოპულარული იარაღებისგან გაქვს რეზისტი და ასწორებს. აი, მარჯვენა მარცხენა ვერ დავიმახსოვრე. მოკლათ. ნა, ოკეი. მესეც კიდე კაი არ გავისროლე. რა მქონდა დარჩენილი და რას დამიტოვებდა საერთოდ. ბრონი მინდა ჩამერთოს და მერე ჩავრთო ისინი, რა ქვია, რომ სტოპ, აი რა ხელა ყურადღება. ივიქციეთ და ამასე შემდეგ. აი ესე, კაია. ხლა აქედან რო სპამავთ და რაღაცა. ძალიან კაი რაღაცა გამოდის რესპის კონტროლის თვალსაზრისით. ნელა მამონტი არა მოყირავდე. ეგენაცვალე. ოჰ, აი, ნახე რა დამაკლორეს ამ. ვაფშე დაეთყო ჩემს ჰპს რამე? არა. ამ ოვერდრაივს მაინც არ ჩავირთავ ახლა. უფრო სხვა მომენტში ჩავირთავ. იქნება იქ რაღაცა შანსი, სადაც გამომალგება ოვერდრაივი წესით და რიგით. 12-4-ზე 3-0 კდ. No problem. GG. არა, ცუდი მაჩვენებელი. მაინც ახლა ძიმე კორპუსისთვის. უკეთესი შეიძლებაოდა, მაგრამ კილები არა გვაქვს მაგდენიდან. კიდევ რელსა გვიტყაპუნებს. არ მინდა რომ ძალიან ბევრიც მოხდეს. იმიტომ რომ ბრონი არა მაქვს და არ ვიცი ატაკის შემთხვევაში რა შემხდება წინ. ოკეი, ოკეი, ოკეი. დაი. იზი. ვასპი შაფტი ვაფშე რა კომბინაცია, ან რატო უნდა დაიყენო ეს კომბინაცია? არ ვიცი, ჩვენი ანი გადავარჩინეთ მაგრამ. ნუ გადავარჩინეთ იმისგან. აი ხა უნდა ჩამერთო იქა. ეს ოვერდრაივი. ამ ხალხი დავალაგე. ოპანა. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. აი მე. აუ, მე მგონი წინა let's play-ით სტრაიკერით იყო. თუ სწორად მახსოვს. აუ, ჩემი კაი. მეორე let's play-ს ვიღებ მე მგონი სტრაიკერით უკვე. Sorry, არ მახსოვდა. What? ეხლა გამახსენდა რომ მე მგონი ეს პლანადე იყო ტური. და იქ აღონციკ. No, okay, whatever. იქ ვიკინგი სტრაიკერით თამაშობდი და აქ ეხა ტიტანის სტრაიკერი. აა, არ მახსოვდა, თორე არ გადავიღეთი let's play სტრაიკერით. Ну, არა უშავს და იმას მაინც ნახავთ, ძიმე корпуსზე როგორი არის სტრაიკერი და საშუალო корпуსზე როგორი არის. აუ, სულ გადამოვიწყა, რომ წინა let's play სტრაიკერით ქონდა და იგივე იარაღი არ უნდა გამემეორებინა. მამ არა უშავს. Ну, რას ვიზავთ, ჩემო კარგი მოხდება ხოლმე, არა? სამაგიეროდ ძალიან ეპიჩინ თემა გამოა იმ თვალსაზრისით, რომ გოლდი ავიღეთ და სხვადასხვა корпуსებზე როგორ მოქმედებს სტრაიკერი. მაგასაც ნახავთ. იო, წავიდა. აუ, სულ არ მახსოვდა. ეხლა ამ გამეხსნა ტვიში მეთქი. აუ, მე მგონი სტრაიკერი თქონდა წინა let's play. ნო, ნო, ნო. ახალისო მომენტი შეგვექმნა პაწარა.
პაცა, იმიტომ რომ სტრაიკერზე მახსოვს რომ იქ ესპლანადაში ძალიან მაგარ დემიჯს ვაკეთებდი, ვავანშოტებდი. აი ვიცი, მე მგონი რომ, აი ვიცი, რაღაცნაირად 70% დარწმუნებული ვარ რომ წინა ლეცპლე იყო სტრაიკერით. არ მახსოვს ნამდვილად, მაგრამ ჯერა რომ წინა ლეცპლე იყო სტრაიკერით, რა. ასე რომ თუ მართლა ეგრე არის და წინა ლეცპლე სტრაიკერით იყო, ბოდიში. რატომ მახსოვს რომ წინა ლეცპლე იყო სტრაიკერი? ნუ არ ვიცი. მგონი მართლა სტრაიკერი იყო. აა ფაქ დი შიტ რა წავედი თინა დაკაზე. არ მაინტერესებს, ვсё, აღარი ფიქრო წინა ლეცპლეში რა მოხდა. არ მაინტერესებს. იმენა არ მაინტერესებს. ვცდილობ რომ ეხა არ ვიფიქრო, იმიტომ ვიმეორებ ამ ყველაფერს რა. ობა. აჰა, გრომი, იზიდაზე წავი და გადავეფარო ჩემი ზიდას. ხელე ბიჭო. აი გე. ოხე, რამდენს გაუძლო ტიპმას აღო. და გაქცე შაფტი. ოხ, ოვერდრაივი. Thank you. Thank you for overdrive nation. ტყლუპ. No shit. You dead, bro. You too dead, bro. აი ეს მომენტი მახსოვს, რომ ვავანშოტებდი სასტავს იქა. მე მგონი ეგ იყო თო. აა, მოდის ესა. ჩადი დაბლო. ჩადი მთკი გიბრძანე. ნახე, ჩემს იზიდაზე როგორ იწევს ეს ტიტანი. ვისა, ბიჭო? ჩემი ანი იზიდა, ტიჩდო. Are you kidding me? I am anti bechau. Go run. ოჰ, ჩემი კაი სტრაიკერმა ჩამარტყა ზევიდან. აუ, მე უნდა ჩამერთო ოვერდრაივი და იმდენად გავერთე ნაგიფში და ბეჩაობაში, ანტი ბეჩაობაში უბრალოდ. რომ ჩემი ანი იზიდა დაგვი ბეჩავდა. მოკვდა. რომ დამენახა თავის დროზე და რომ რომ მიმხვედრილიყავი მაგდენს, რომ მიმხვედრილიყავი. მაშინ ყველაფერი კარგად იქნებოდა, მაგრამ არა. მე ცოტათი ვიბეჩავე. No problem. 25-ზე. GGQD. ტკა. ტკუპ. ტკიპ. ტკოპ. Nevermind. აუ, 27-ია. Shit. აუ, ისევ ეს იზი და გაიჭიტა, მე მგონი რაღაცა მწوانه, ხო? ხო, ეგ იყო ისე. What? და ჰელი მენა დამძლევს მჰილავს. გაეწავედით ატაკაზე ისევ. აა, ერთი დროშა მინდა ტიტანი წამოვიღო, გასწორებდა. ისევ ეს გრომი, ბიჭო, რა იყო ჩემ და ბედად გაჩდი შევახეროში. ჭამე, ე, ნუ. ნუ, what's the fuck? Maybe you flip, no. ცოტა წირო წამოსულიყო ტექსტურას გადამოყოფდა და აა, მოაყირავდი. ჰე, როშა ვაფშე გა. ვაფშე გავიდა რა კაცია. Okay, I run. აი ამ ბეჩავი და წავიდა. აა, მომენტი, მომენტი. აუ, რამდენი მინები იყო თუმე. კიდე კაი ორდრავი არ ჩავერთე. ლულ 3 წუთი 3:0. ეს ჩათვალე ჩაშლი ლეცპლეი არის რა, რა უნდა გადაიღო 100-ზე არავა. კიდე ორდრა, რა დროს ოვერდრაივია ფიფოლ? მასალე, პიპიპ გადაგიძინან. აი, გაიძით. ნოუნი პერსიკ გაიძით. არაც და სტრაიკერი მიმიზნე, სტრაიკერი მიმიზნე, ფაკ, წამოვიდა ტყუები. ტკა ტკა, პავიცილებს. ცდელობა იყო აცილების. მაგრამ არ გამოგვივიდა. არც ამას გამოვიდა ჩემი დაბეჭავება. ნახე რა ატაკა. მოვდივარ ბიჭებო, ოვერდრაივი მომა, გაუძელით. ჰოლი შიტ. აუ, არატო. ჩემი ას მინდა ვინმეს ჩაურთოთ. ფიფოლ. მოდი, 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 მოდი. ფუ. ცოტა წინ წამოსულიყო ვიკინგენ ჩაურთავდი ოვერდრაივის, მაგრამ არა. შეხვდეთ ახლა, შეხვდეთ ნიტროთი, გავარდეთ. გო, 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 გო. მოდის ნიტრო. იზი დამიყვებას, ვიო, ეგ დაზღვეული არის ძმა, მაგას ახლა ჩემგან ოვერდრაივი არ დაჭირდება. ამ ვინახავ ხოლმე ამ ოვერდრაივს ახლა, იმიტომ რომ ისეთი სერიოზული ვეში არის, უაზე ხარ რა. თუ გამოიყენებ მრავლობითი უმრავლესობისთვის უბრალოდ რა მრავლობითი ძალიან დიდი გადამწყვეტი მნიშვნელობა შეიძლება შეიტანო ტურში. აა, არ მითხა მარტო ჩემს თავზე გამოვიყენო და ძალიან ეგოისტურად მოვიქცე. თუნდაც შემეძლო, რატომაც არა, ვინ მიშლის მაგალითად ეგოისტობას. მაგრამ კამანდისთვის იქნებოდა ძალიან ცუდი. აა, ეგოისტობისკენ მიმიწევს ხელი. ოპა, ოპა, ოპა. აუ, არა შევარდა ის. აჰა, ოკეი, ეგოისტი ვარ. არ გივა შიტ. დემ. კრაპ. ჩაძაღლდი. ერთი მოკვდა. აუ, ჩემ. ეს არ მოკვდა, მინადავ.
Okay, okay. Მოკვდი იგი ბზანებ. ხტიპი რამდენს უძლებს, ბიჭო? ჩავამტრუი ეს სპეისი, მენავ სპამავ ხოლმე სპეის, როდესაც სტრაიკერი ვთამაშობ. ოპა. ამერიკა და ევროპა ნეიშენ. აიმე. რა ვქენიტო? გარაში გადავედი. როგორ? Never mind. არა უშავს, არა უშავს. და მოვიგებთ ამას. ე, პირველზე გავედი. GG. Yo, ძალიან გამიჭირდა, ძალიან რთული ტური იყო. ესე იგი და აი, გადავხტო რა, რა რთული იზი ტური იყო გოლდიც კი მოხსენით საკაიფოდ. და, რა ვიცი, ძალიან მიხარია რომ ყველაფერი კარგად მუშაობს, მე მგონი რა. არ ჭედავს, სუბთად მეაქვს, კაი ხარისხი არის. საერთოდ let's play რო გამოვა ხოლმე, თუ აი საღამომდე აი დილით რო გამოვიდეს let's play და საღამოთი ჩართოთ, ორკაში შეგეძლებათ უყუროთ, იმიტომ რომ ორკას დიდ ხანს ანდომებს ატვირთვას და რაღაცას. და აი თუ მაქსიმალურ ხარისხში გინდათ იყუროთ ხოლმე, ცოტა ხანი მოიცადეთ ხოლმე რა. გირჩევთ. ну мере кай харисхში максималურად უყურეთ როგორ დავაბეჭავებ ბეჭავებს აი გეთ ვა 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 ჰელო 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 кай ერთი დროშა кай არც ერთი დროშა მაიც უხო იწააგეთ საღულ საღულ ჩემიანებს საღულ იზიდებს რა ვიცი ყველას რა ვიცი ყველას მადლობა ჩემოკარგებო იმედია ისია მონეთ let's play-ი იმედია მოგეწონათ რა ვიცი ბოდიშს ვიხდი რომ სტრაიკერი თვითამაშე კიდევ წესი სტრაიკერი იყო წინა let's play, არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ თუ წინა let's play-ში სტრაიკერი იყო, ბოდიშს ვიხდი. შემდეგში გამოვასწორებ, რაიმე სხვა იარაღი თვითამაშებ, არ ვიცი რა იარაღს ამოვარჩევ და რაღაცა. მაგრამ რაც შეეხება ფერებს, ნუ ეს არის ჩემი ფერები, master 15, 16, 17, კი არა 16, 17 უფრო სწორად და ეხლა ეს მე-17-ე როგორ მე უნდა დავალაგო ჩემს რეიტინგებში საათების მიხედვით, იმიტომ რომ პირველი ეს ამაკ, მე ეს ამაკ და მე უნდა დავაყენო ამ სამის უფრო სწორად ორის გვერდზე. აი ეს master parkour-ა 17 რა. მოკლედ თქვენთან იყო თემურ გვარაძე, ანტი ბეჩავი და ასე შემდეგ ყველაფერი გოლდიც ავიღეთ let's play-ში, ასე რომ განსაკუთრებული ლაიქი მაგას და რა ვიცი, უბრალოდ მითხარით კომენტარებში მოგეწონათ თუ არა ვიდეოს ხარისხი და ხმა. თქვენთან იყო თემურ გვარაძე კიდევ ერთხელ. აბა, ჰე, აბა ხო ჩემკარგებო და ანტი კი არ და ბეჩავების და ბეჩავება არ დაგავიწყდეთ. სულ მეშლება ეს ფრაზა, მაგრამ what the fuck.